დაბინი შემოწევაზე მოვიდნენ. Ну, რა ხო 150 ნაპირები ჩვენ სამი და მე თქვი რა, ой, ამასაც დიქიადები მოდე უფრო სულ იყავს გიყვები რა. თქვენი მეუღლე სანარიო იქ ითხეს გასული ამეთი და რატომ არა თუ ვიცითო რომ მუშაობს პერიოდად გადისო, შემოსავალი გააქვთო. Да, ეხაც არ გასულიო და მუშაობსო, ეგრე მითხრა და ჩაწერა. შეიძლება კვირა გავიდესო, არავინ მოიდეს, ორი კვირა გავიდე რამე სამუშაოზე. Შეიძლება რა კვირაში ორჯერ მოვიდნენ, რავი ზოგ რა გათხარა უნდა ზოგ შეშიდახე თქვა უნდა თუ რავი რა უნდა ეგეთი. ცოტა ძნელი სამუშაოა. რავი საფლავი გათხარა უნდა თუ რა ყველაფერი ვაკეთე. დახმარე გაძგინა მქონდა, მე დახმარებით ამოთ ეს შევინახე. Мушаос. Ну, давай, да, я мне майнц хели ашива. Иги игре мишоли да, რომ დაუჯდე და ხელები დავინდო და აი მაშე ყურო ის არ მიშველებს. ცოტა მეც რო შეტოკრები და ცოტა ის იქიდან და რაღაცა გამოვა. Да, დამასა კუნალინა დახმარება. Ам კომპანიაში ჩვენს მოგერავს გაგორმებული ჩემი ბიძაშვილი და მე რომ ნაოქრონა კომპანიაში ჩემ სახელზე რო გაკეთდეს სახელმწიფო პარატი ავტომატურად მომხსნება სოციალური დახმარება. რაც მინდა უნდა დავიგეს, იმიტომ რომ 4 შვილი შესანახავნა მიოდა საკმარის მის გარდა რომ ფინანსურად ძალიან ჭირდება ჩემ ოჯახს ეს სოციალური დახმარება, არის კიდევ მეორე ფაქტორი რომელიც არის დაზღვევა. სოციალურ დაზღვევას აქვს პაკეტი უკეთესი მომსახურებით და ამიტომეთეს 4 შვილის პატრონი და ამ უკუცი ავტომობილი ის პატრონი ხან მორიგეობით წვანა ხოლმე საერთოდ ყოფში და ვინის გამო რომ სოციალური დახმარება არ მოესწრო სრულიად ჯანმრთელი ადამიანები, შრომისმოყვარე ადამიანები ხედა სახლში და არაფერს არ აკეთებენ, იმიტომ რომ უმეტესობა ანუ ის ერთჯერადი შემოსავალი არ უგის იმათ რომ მოუხსნან სოციალური დახმარება, ასე რომ თქო რეგულარული შემოსავალი. Да, ამ ხრივ ვფიქრობ რომ კანონმდებლობაში არის ცვლილებები შესატანი, უნდა მიიღონ ზომები რომ ადამიანმა იმუშაოს და ის მინიმალური შემოსავალი არ უნდა ისახებოდეს იმ სოციალურ დახმარებაზე.